მოგესალმები ძვირფასო მაყურებლებო. ეს გადაცემა ავტოლოგია, მე კი მისი წამყვანი გიორგი ახალკაცი ვარ. ალბათ შეამჩნევდით ჩემს ახალ მაისურს, რისთვისაც დიდ მადლობას უხდით თუ იუ წერტილი ჯის. ლინკს დაგიტოვებთ აღწერაში. დღეს კი ჩვენი გადაცემის თემა ერთ დროს ყველაზე გაყიდვადი ავტომობილი, ტოიოტა კოროლა. სამოციან წლებამდე იაპონიაში იწყობოდა საშუალო კლასის მანქანები, რომელსაც მხოლოდ შეძლებული ადამიანი თუ იყიდდა. მაგრამ იჯი ტოიოტამ, ადამიანმა, რომელიც ამ პერიოდში ტოიოტას პრეზიდენტი გახდათ, გაანალიზა, რომ შეიძლებოდა მასაზე გათვლილი ავტომობილით უამრავი ფული ეშოვათ. ასე რომ ინჟინერებს დაავალა, შეექმნათ ფაბრიკა. ეს ავტომობილი აღჭურეს პატარა, ორცილინდრიანი ბოქსერი ძრავით, 0.7 ლიტრიანი, რომელიც 27 ცხენზელას გამოიმუშავებდა. საწყისი ფაბრიკას ფასი იყო $3,500. 1971 წლისთვის უკვე ჩაეშვა გაყიდვებში. ფაბრიკა ამ დროს უკონკურენტო ავტომობილი იყო, რომელიც მასაზე სწორედ გათვლილი გახლდათ. ამიტომ გამოჩნდა სუბარუ და დაცუნი. დაცუნმა გამოუშვა 1976 წელს დაცუნ 1000 და სუბარუმ გამოუშვა სუბარუ 1000. ორივე ავტომობილი გამოვიდა უფრო დიდი და უფრო მძლავრი ძრავებით. 4-ცილინდრიანი 1000 კუბიანი, იგივე 1.0 ლიტრიანი. 1.0-ზე დიდ ძრავზე უფრო მაღალი გადასახადი იყო იაპონიაში. სწორედ ამიტომაც გამოუშვეს 1000 კუბიანი. იაპონიაში ხალხს ერჩივნა უფრო მძლავრი და ჩქარი ავტომობილი ვიდრე ფაბრიკა, მაგრამ რამოდენიმე თვეში ტოიოტამ გამოუშვა 1.1 ლიტრიანი ტოიოტა KE10, იგივე კოროლა. კი, ნამდვილად ხალხს ცოტათი მეტი გადასახადის გადახდა მოუწევდათ, მაგრამ იჯიმ რეკლამაში ახსენა, რომ ეს იყო 100 კუბიანი უპირატესობა. და რატომღაც მოეწონა ხალხს და ყიდულობდნენ კოროლას. ეს იაპონიაში, მაგრამ ამ დროს ამერიკაში ხალხი გადაადგილდებოდა ბევრად დიდძრავიანი ავტომობილებით, ასევე უფრო მეტცილინდრიანებით. ტოიოტა მიფიქრა, რომ მისი K10-ის გაყიდვა ამერიკაში კარგი იდეა იქნებოდა, რადგანაც ბევრად ეკონომიური იყო იმდროინდელ ამერიკულ ავტომობილებთან შედარებით. 1978 წლიდან კი დაიწყეს ამერიკაში გაყიდვები. ტოიოტას სურდა შეეცვალა K10-ის სახელწოდება ჩრდილოეთ ამერიკის ბაზრისთვის და რადგანაც მის ფლაგმანს ყიდდა როგორც Crowns, გადაწყვიტა, რომ ეს ყოფილიყო Lil Crowns. Lil Crowns სახელის გამო ვერ გაყიდნენ და ლათინურად თარგმნეს და ბოლოს დაარქვეს Corolla. მოკლედ, კოროლა ამერიკაში მოეწონათ 1.1 ლიტრიანი პატარა ავტომობილი, რომელიც უკანა წამყვანი ცვლებით იყო და 60 ცხენისძალას გამოიმუშავებდა. მისი წონა მხოლოდ 725 კილოგრამია. ის ასევე გამოდიოდა 4 სიჩქარიანი მექანიკური გადაცემათა კოლოფით. ამ ყველაფერს რომ თავი დავანებოთ, ის იმიტომ მოწონდათ ამერიკელებს, რომ საწვავს წრუპავდა. ანუ კაი თამადა ასავით კი არ ჩაისხავდა, უფრო სვეცკი ზესტაფონში რომ გაჩერდება და ცხელ ყავას რომ სვავს, აი ეგრე. მოკლედ, 1973 წელს ავრორას უსვრია კოროლასთვის. ყველას გვსმენია საწვავის კრიზისზე და ამ წელს ტოიოტამ გამოუშვა მეორე თავების კოროლა E20, გაუმჯობესებული დაკიდების სისტემით და ახალი 1.2 ლიტრიანი ძრავით, ამჯერად 73 ცხენზელით. ტოიოტამ ასევე მოათავსა სპორტული 1.6 ლიტრიანი ძრავი, SR5 კუპეში, 102 ცხენზელით. 1974 წლიდან იჯის ვაჟი სუიჩირო უძღვებოდა ბიზნესს და სწორედ საწვავის კრიზისის გამო გაყიდვებში ისეთ კონკურენტებთან როგორიც კრაისლერი და ფორდია, ტოიოტას პატარა კოროლა გახდა ყველაზე გაყიდვადი ავტომობილი ამერიკაში. 1974 წლიდან მესამე თავების კოროლა ჩაეშვა გაყიდვებში, რომელიც გამოდიოდა ძრავის არჩევის 5 ვარიანტით. ეს ის იყო, რაც ყველას დააკმაყოფილებდა. 1.2 ლიტრიანი კუპე, რომელიც 100 კილომეტრზე 4.8 ლიტრ საწვავს მოიხმარდა ტრასაზე. საოჯახოთ ფურგონი გამოუშვეს 1.6 ლიტრიანი. ასევე გამოუშვეს დისკოს მეფე SR5. 1983 წელს გამოუშვეს A80, რომელსაც ჰქონდა 80-იანი წლებისთვის დამახასიათებელი დიზაინი. ყუთის ფორმები ჰქონდა, საკმაოდ უხეში იყო. სრულიად ახალ პლატფორმაზე დაფუძნდა, რაც საშუალებას იძლეოდა სალონში უფრო მეტი ადგილის და სალონში უფრო დიდი ადგილისთვის მათ მანქანა გადააკეთეს წინა წამყვანთლიანად. მაგის დეტას პიცა ვარ მე, თო ეგ როგორი იკადრა შენ. მაგრამ ტოიოტამ იცოდა, რომ ავტომაყვარულებს ეს ამბავი დიდად არ მოეწონებოდა და შექმნეს საოცრება AE86. მაშინ მოათავსეს ლეგენდარული 4AGE ძრავი, რომელსაც მაქსიმალური ძრავის ბრუნი 7800 ჰქონდა და გამოიმუშავებდა 112 ცხენისძალას. რაც კარგია, თუ გავითვალისწინებთ, რომ მანქანა ტონაზე
ცოტათი მეტი იყო. ეი 86 გამოუშვეს უკანა წამყვანი თვლებით. კიიჩი ცუჩია. გახლავთ დრიფტის ბაბუა, რომელიც შეყვარებული იყო ამ ავტომობილზე. ეი 86 ტრუენო იყო დრიფტის როგორც სპორტის საწყისი და არა მხოლოდ დრიფტის. ინიშიალ დის მანგას სულის ჩამდგმელი გახლავთ ეს ავტომობილი. აუცილებლად გავაკეთებთ ცალკე ვიდეოს ტრუენოზე, თუ თქვენ გეკნებათ სურვილი. წინა წამყვან კოროლებს რაც შეეხება, უფრო და უფრო დიდ პოპულარობას იძენენ ამერიკაში და ევროპის ქვეყნებშიც ნელ-ნელა. 1992 წლისთვის საკმაოდ მომავლისებური დიზაინი შემოგთავაზა კოროლამ, უმაღლესი ძრავის მოცულობით 1.8, რომელიც 117 ცხენზალას გამოიმუშავებდა. ის გამოდიოდა 3-სიჩქარიანი ავტომატიკა ან 5-სიჩქარიანი მექანიკა. 1997 წლიდან გამოდის IA-10 კოროლა, რომელშიც მოთავსდა VVT-i ძრავები, 1.4-ლიტრიანი და 1.6-ლიტრიანი, რაც გვაძლევდა მეტ ძალას და საწვავის ეკონომიას. შეიძლება ითქვას, რომ სატესტო იყო. 2001 წლიდან კი უშვებდა 1.8-ლიტრიან სპორტივოს, რომელიც 192 ცხენზალას გამოიმუშავებდა. ვიზუალურად არ მომწონს, სალონი ნორმალურია. 2005 წელს კი იამაჰასთან კოლაბორაციით მათ შექმნეს კოროლა XRS-ი, რომელიც ძრავის ბრუნვით 7600-ზე 150 ცხენზალას გამოიმუშავებდა. მასში მოათავსეს 6-სიჩქარიანი გადაცემა და კოლოფი, რომელიც Lotus Elise-ში შეხვდა აქამდე. მხოლოდ ერთი წელი გამოდიოდა კოროლა XRS-ი. 2007 წლიდან გამოდის ის კოროლა, რომელიც ჩვენთვის ყველასთვის კარგად ნაცნობია, რადგან თბილისში ესეთი უამრავი გადაადგილდება. სანდო, პრაქტიკული, კომფორტული, მაგრამ მოსაწყენი. ცუდი გაგებით არ არის მოსაწყენი. ანუ შეხედავ და იტყვი, რომ მანქანაა. მოსაწყენი არ ნიშნავს, რომ ცუდია. 2016 წლის მონაცემებით 44 მილიონზე მეტი კოროლა გაყიდა ტოიოტამ. ყველა გაყიდული კოროლა, რომ წკრივში დავაყენოთ, დედამიწას 5 ჯერ დაარტყავს წრეს. 2016 წელს აღნიშნეს 50 წლისთავი და თქვეს, რომ ისინი ყოველ 15 წამში ერთ კოროლას ყიდიან. 2018 წლის მოდელში მოათავსეს ჰიბრიდული სისტემაც, რაზეც ვფიქრობ, რომ ცოტა დააგვიანდათ, მაგრამ ტოიოტამ უკეთ იცის, რას აკეთებს. ერთი დარვა 123 ცხენზალით და 2-0 184 ცხენზალით. საწვავის ეკონომიით 3.5 ლიტრი. რა თქმა უნდა, 2-0 ცოტათი მეტ საწვავს მოგთხოვთ. ვიზუალურად არ მომწონს. გეტყვით, რომ ძველი მოდელების ვიზუალი მერჩენია. თითქოს უფრო ჩემ სტილშია. ეხლა კი დაუშვათ, რომ გინდა შეიძინოთ კოროლა. თქვენ თუ კოროლას შეძენაზე ფიქრობთ, სავარაუდოდ საერთოდ არ გაინტერესებს სიჩქარე. უბრალოდ გინდათ ავტომობილი, რომელსაც იხმართ და არა პირიქით. Wait a minute. და გეტყვით, რომ ეს ის არის. სანდო ავტომობილი, გამძლეობით და ნაკლები კომფორტით. ამ ავტომობილის გაფუჭება თითქმის შეუძლებელია. თან ისეთია, რომ ნაკლებ ყურადღებას იქცევს სამართალ დამცავებისგან. ნაკლებს კი არა, საერთოდ არ იქცევს. მის გავრცელებულ პრობლემას რაც შეეხება, ჰაერის შემშობის სენსორი გამოდის მწყობრიდან, რის შემდეგ მანქანა ან მაღალ ბრუნზე მუშაობს, ან დაბალზე. ანუ ბრუნები ვერ კონტროლირდება მძღოლის მიერ. აუცილებლად აინთება ჩეკ ინჯინი და მხოლოდ ეგრეთ წოდებული დროსელის გაწმენდა არ უშველის. საჭიროა სენსორის შეცვლა. მეორე გავრცელებული პრობლემაა სტარტერის მწყობრიდან გამოსვლა. მესამე გავრცელებული პრობლემაა შუშების ამწევის მწყობრიდან გამოსვლა. მისი ჭანჭიკები ეშვება დროთა განმავლობაში, რის შემდეგაც ვერ დაიჭერს შუშას და შეიძლება ჩავარდეს კარებში და გატყდეს. ასე რომ, თუ შეამჩნევთ მოძრაობისას შუშის მოძრაობას, ან კაკუნს, არ დააიგნოროთ, უბრალოდ აირიდოთ დიდი პრობლემა. უფრო ახალ თაობებს რაც შეეხება, მე-11-მე-12 თაობებს, ისინი როგორც მომავლის ავტომობილები ისე გამოიყურებიან და თავისებური ხიბლი აქვთ. მე მაგალითად ახალ კოროლას ვიყოლიებდი, რადგანაც მისი ნაწილები ადვილად შევება, რადგანაც ტოიოტა და ეს ჩემთვის უკვე გარანტიაა. მაგრამ თუ ტოიოტა კოროლას ყიდვას აპირებთ, უნდა იცოდეთ, რომ ის არ არის გასართობი ავტომობილი. არც კომფორტული და არც სწრაფი, ის უბრალოდ გადაადგილების საშუალებაა. მოკლედ, არც ერთი მანქანაა ყველაფერში იდეალური. მთავარია თქვენს ძირითად მოთხოვნილებებს აკმაყოფილებდეს ავტომობილი და თქვენ მოგწონდეთ ის. დღევანდელი გადაცემაც დასასრულს მიახლოვდა. თუ მოგეწონათ, დალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. არ დაგავიწყდეთ გათამაშების შესახებ, რომელიც 3000 გამოწერზე გაივარდება. მადლობას გიხდით ყურადღებისთვის. ეს გადაცემა ავტოლოგია, მე კი მისი სამყვანი გიორგი ახალგაცი ვარ. დროებით. არ უნამია, ბახეზე ჯაჭვითა მიძლიერით, აი, აი.